დავიბადე თბილისში. სოფელ დიღომში, სადაც ჩვენი მყოფებით, ეს არის ჩემი მამა-პაპის სახლი. მამა ჩემი იყო ხელდასხმული ღვთისმსახური ეკლესიისა და დედა ჩემი იყო აქტიური წევრი, გუნდის მგალობელი იყო ეკლესიაში და ამავდროულად მას ებარა, როცა გავიზარდე და მივხვდი ეს რა იყო, ევქარისტიის ჭურჭელის მოვლა, პატრონობა, დაბინავება და ევქარისტიის წინ მისი გამზადება საკურთხეველთან. მე დავიბადე 1963 წელს და ეს არის ხრუშჩოვის ეპოქა. და ხრუშჩოვმა განიზრახა და ხელისუფლებამ გადაწყვიტა მაშინ, რომ ქვეყანა გაეთავისუფლებინათ რელიგიური გადმონაშთებისაგან, ასე ერქვა მაშინ ამას. რაც გულისხმობდა იმას, რომ ახალგაზრდა თაობა აღეზარდათ განსხვავებული რელიგიისაგან გათავისუფლებული სულისკვეთებით. და როგორც მე ვიცი მოგვიანებით, იყო იმაზეც ლაპარაკი, რომ რა კი პატარა ვიყავი, იმათ ვეღარ გაწვრთნიდნენ, როგორც მათ უნდათ. იყო აზრი, რომ დავიბადე სახელმწიფოს ვეშვილებინა. და სახელმწიფოს აეყოს ბრძნულობა, რომ ამ მომწამლელ ოჯახში, ჭალებში არ გაზრდილიყო ბავშვი, რომელიც არ იქნებოდა ხელისუფლების იდეოლოგიის ერთგული. მაგრამ ეს ხომ საქართველო არის, არა, ვიღაცას იცნობს, სადღაც რაღაცა შეიძლება დაალაპარაკო. და ასე რომ მე შევრჩი ამ ოჯახს, რო არ შევჩენილიყავი, რა სად ვიქნებოდი. მაგრამ ჩემი ცხოვრება ვიდრე აზე მოვიდოდი და ვიდრე მექნებოდა ცნობიერება ჩემი არსებობისა, ვინაობისა, მაშინ ამით იყო დაღდასმული, რომ მე დავიბადე ოჯახში, რომელსაც ხელისუფლება ალმაცერად უყურებს. და ყოველთვის ჩვენს ოჯახში იყო იმისი განცდა, რომ ჩვენ დაცულები ვერ ვიქნებით ამ ქვეყანაში. ეს იყო სულისკვეთება, რომელშიც მე ვიზრდებოდი 60-იან წლებში და მე მოგვიანებით 70-იან წლების დამდეგს ნელა უფრო ცხადი ხდებოდა, განსაკუთრებით სკოლაში მისვლის შემდეგ, რომ ვიდრე სკოლაში მივიდოდი, მე მგონი ჩვენ ყველანი ისეთები ვიყავით, როგორც ხვები. მაგრამ როდესაც მასწავლებელმა თითი გამოიშვია ჩემზე და თქვა, რომ ეს ხო იცოდეთ ბავშვებრო, ეს რელიგიური ოჯახიდან მოდის და ესენი ამ სექტის წარმომადგენლები არიან. მაშინ მივხვდი, რომ საზოგადოებაში ჩვენს მიერ დამოკიდებული არ იყო კეთილსასურველი. ჩვენს ფილს ვიყავი უკვე 18 საუკუნე გამხდარიყავი. ნათლისღების დღესასწაული ახლოვდებოდა 19 იანვარი და მქონდა ეს შინაგანი ბრძოლები, რომ რა ვქნა. ვიფიქრო ჩემს მომავალზე, რომელიც უსათუოდ კომკავშირზე უნდა გავიდეს, თუ უკვე მოვიდოდ რომ ავირჩიო ჩემი რელიგია, რაც მე მინდა იყოს ჩემთვის მნიშვნელოვანი. და ამ ჭიდირში ღამის 5 საათი იყო, დილის 5 საათი უბრალოდ იანვრისა, 19 იანვრისა. მშობლების საძინებელს მიუგაგუნე, გავაღვიძე ორივე და უთხარი, რომ მე გადავწყვიტე, რომ ჩემთვის რელიგია, რომელიც ჩემთვის ყველაზე ახლობელი იყო და მნიშვნელოვანი იყო, ეს იყო ქრისტიანობა და მინდოდა მოუნათლულიყავი. მამამჩემი ძალიან ბედნიერი იყო ამ გასაგებების გამო, ორივენი წამოხდნენ ლოგინებიდან, რა ქვია, ჩავიცით ყველანი, გავამზადეთ. წავედით მანქანით, მამაჩემს თეთრი ვოლგა ყავდა. წავედით ამ მანქანით და შიომღვიმის სანახეებში ციოდა, ტუსავდა. შიომღვიმის სანახეებში მტკვარზე მომნათლეს. ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება და იმასაც ხვდებოდი მაშინ, რომ ეს გადაწყვეტილება ბევრ რამეს განსაზღვრავდა მომავალში ჩემ ცხოვრებაში. 1988 წელს შვეიცარიაში დაგეგმილი იყო დიდი საერთაშორისო კონფერენცია ბიბლიის მთარგმნელების. ბიბლიისა და რელიგიური ლიტერატურის მთარგმნელების. და საბჭოთა კავშირს ძალიან უნდოდა, რომ იქ ყოფილიყო წარმოდგენილი საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირში ბიბლიის ჩვენს მიმდინარეობაში ბიბლიის მთარგმნელი არავინ არ იყო ჩემს გარდა. დავთანხმდი, მაგრამ ვიცოდი, რომ ეს დაკავშირებული იყო
საკმაოდ სახიფათო პროცედურებთან. პირველად პერსონულად სწორედ მაშინ დამიბარეს რელიგიის საბჭოს წუნებული აპარატში. ჯერ შეხვედრა მქონდა ერეკლე ტატიშვილთან, რომელიც იყო მოადგილე წუნებულისა, მაგრამ ქალაქში ყველა მიცოდა, თბილისში ყველა იცნობს, ის უშიშროების ოფიცერი. საუბარი ქონდა დაახლოებით 1 საათის განმავლობაში. მას ძირითადად აინტერესებდა ამ ჩვენ შეხვედრაზე რამდენად კვალიფიციური ვიყავ იმისათვის, რომ საბჭოთა კავშირი წარმომედგინა ამ საერთაშორისო შეხვედრაზე. და საუბარი დასასრულისკენ მივდიოდა, მე ვიფიქრე, რომ ამით დამთავრდა ყველაფერი. დარწმუნდა, რომ ეს შემიძლია, მონაწილეობდი ნამდვილად ამ შემდეგ. მაგრამ ძალიან უცნაური უშიშროების ხერხი იყო. შეიძლება დღესაც არის. რომ დამთავრდა საუბარი, რომ უნდა დაემშვიდობოთ, მითხრა, რომ სასვაშოდ მითხრა, რომ ახლა ჩვენ თანამშრომელი გაგესაუბრებათ, ვიდრე შენ წავალთ. ეს თანამშრომელი იყო უშუალოდ კგბ-ის ოფიცერი. რომელმაც თავი წარმომიდგინა როგორც დიმიტრი პანფილოვი. მოგვიანებით გავიგე, პანფილოვი საერთოდ არ იყო, ეს ხო რუსულ-მოლდოვური წარმოშობის რუსულ-ქართულ-მოლდოვური წარმოშობის კგბ-ის ოფიცერი. თორსტები გვარად ფოხილო. ეს მოგვიანებით გავიგე. ჩვენი პირველივე შეხვედრიდანვე რამოდენიმე შეხვედრა გქონდა. პირველივე შეხვედრაზე აშკარა გახდა, რა მიზანიც გქონდა. ეს იყო გადაპირება. ჩვენი საუბარი გაგრძელდა დაახლოებით 4 საათი. ახალგაზრდა რო ხარ და შტერი ხარ და შეიძლება ხნიარიც იყო და შტერი იყო. მე მქონდა ასეთი ის, რა ქვია, საცდური. რომ მოდი მენახა ეს პროცესი როგორ ხდება. დავიწყოთ საუბარი. პირველი ნაწილი შედგება იმისაგან, რომ მომავალი ჩვენია. ყველგან. და მომავლის მხარეზე დგომა მნიშვნელოვანია. კარგი. მეორე ნაწილი შედგებოდა უკვე მუქარისაგან. რაც გულისხმობდა ფოტოების დასტას, რომელიც მაგიდაზე იდო. თვითმფრინავის საქმესთან დაკავშირებული მსხვერპლებისა. რა თქმა უნდა, ტერორი იყო. რეალურად ტერორი იყო. აქ იყო ის ხალხის ფოტოები, ვინც თვითმფრინავში დაიხოცა. და ასევე იყო საუბარი ჩემს კავშირზე თვითმფრინავის ბიჭებთან, როგორც მოგვიანებით უწოდებდნენ. რაც რო გადიოდა, ვატყობდი, როგორ იძაბებოდა ეს ოფიცერი და როგორ ოფლის დიოდა. მე ვთხარ რას გულისხმობს ჩვენ თანამშრომლობა. ასე გულუყუროთ მეუბნება, რომ ჩვენ მაგალითად თქვენ იცით, თქვენ ძალიან განათლებული ადამიანი ხართ, ბატონმა ერეკლემ მითხრა ამის შესახებ. ჩვენ გვჭირდება, რომ ცოდნა გქონდეს რელიგიური რეალობის შესახებ, რადგან ჩვენს ქვეყანას საბჭოთა კავშირი ძალიან ბევრი მტერი ყავს. თუ თანახმა იქნები და ხელს მოგვიწერ, ჩვენ მოგცემთ შესაძლებლობას, რომ შენი სამეცნიერო ინტერესები უკეთ დაიკმაყოფილო. გექნება შესაძლებლობა უცხოეთში მოგზაურობისა, არქივებში მუშაობისა. ერთ-ერთი მიზეზი რა იყო? ეს არის, როდესაც ბიბლიას თარგმნით.
ძალიან გულუბრყულა და ესეც შტერული ის იყო აზრი, რომ ჩვენ არ გვინდა რომ შემთხვევით დასავლეთის წარმომადგენლებს არ მიუწდებოდეთ ხელი ბიბლიის თარგმანზე, რომ მათ არ მიითვისონ ეს თარგმანი და არ გამოსცენ დასავლეთში. ეს ერთ-ერთი ასპექტი ესეც. მეოთხე როგორ იწერება ეს წერილი? მაინტერესებდა როგორ ეს მექანიზმი როგორ არის, როგორ ხდება გადაბირება. მომცა ქაღალდი დავიწყეთ წერა. რომ მე ესა და ეს ნებაყოფლობით უერთდები ამ ორგანიზაციას, სამსახურში ვდგები და ამის ნიშნად ვღებულობ სენდოვნის. და როცა მივიდა ამაზე 2 წერტილი უნდა დასვა, ფსევდონიმად ჩაწერა, მე ხელი მოწვა, ამ დამთავრებულ ყოველთვის მეთქე ამას მე ვერ გავაკეთებ. და ამაზე ამიფეთქდა, რომ შენ ვისზე ნაკლები ხარ, ვისზე მეტი ხარ. რომ ჩვენთან ისეთი მეცნიერები მუშაობენ, თანამშრომლობენ და შენ ვინ გამოგვიხედი, და მაშინ რამდენი წლისა ვიყავი? 27 წლის ალბათ. შენ ვინ გამოგვიხედი, რომ ეხლა შენ გინდა რომ რა ქვია იმადზე მეტი იყო და უკან დაიხიო და ასე შემდეგ. უთხრე ამას ვერ გავაკეთებ. ეს ჩემი სინდის საწინააღმდეგოა. და ეს რა ქვია ეს ტექსტი დავხიე. და გაჩნდა იმის ილუზია, რომ წავიდა საბჭოთა კავშირი, ჩვენ თემს ახლა შეუძლია, რომ სრულფასოვნად მიიღოს მონაწილეობა ამ საზოგადოების ცხოვრებაში. ბორკილები მოგვეხსნა. თავისუფლება მოვიდა. არავინ არ გვიგრძელოს ეკლესიის გარეთ გასვლას, იმ საქმიანობას, რომელსაც ჩვენ თვითონ არის ფასეული, მაგრამ მე მახსოვს ჩვენს ეკლესიაში გაწმილების განცდა. რომ ჩვენ გვეგონა რომ მოვიდა თავისუფლება და თურმე ეს თავისუფლება არის მხოლოდ მართლმადიდებლებისთვის. და მე ვნახეთ რომ ეს არის მართლმადიდებლებისთვის, მართლმადიდებელი ეთნიკურად ქართველებისთვის. და მე ისიც აღმოჩნდა რომ ამ თავისუფლებით უნდა ისარგებლო, ეს გვიან გამოჩნდა, შეუძლიათ მხოლოდ ისარგებლონ ქრისტიანებმა, სუფთა სისხლიანმა ქართველებმა და სწორი სექსუალური ორიენტაციის ქართველებმა. ეს აქამდე დავიწყებდა ამ პერიოდს. ნაბიჯნაბი ეს ერთბაშად არ მომხდარა. პირველი განცდა იყო რა თქმა უნდა გაწმილება, რადგან ჩვენ ძალიან გვიხაროდა და გვახარებდა ქვეყნის თავისუფლება იმპერიული გვალჯებისაგან, რადგან მაშინაც ფიქრობთ და ახალს ფიქრობთ, რომ ეს არის შესაძლებლობა, რომ ჩვენმა კულტურამ თავისუფლად განვითარების შესაძლებლობა მიიღოს. მაგრამ სამწუხარო იყო და ეს არის რა ქვია დაკარგული შესაძლებლობების ეპოქა. როდესაც ჩვენ შეგვეძლო მართლმადიდებლებთან, კათოლიკეებთან, სხვა რელიგიის წარმომადგენლებთან ერთად გვემუშავა ამ ქვეყნის საკეთილდღეოდ. გამოგვეყენებინა ის კონტაქტები, ურთიერთობები, რაც ჩვენ გვაქვს დასავლეთთან, ევროპასთან, შეერთებულ შტატებთან, ორგანიზაციებთან, რაც ხელს შეუწყობდა ამ ქვეყნის უფრო სწრაფ ზრდას და განვითარებას, დემოკრატიის გამყარებას, სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებას. სამწუხაროდ ჩვენ ეს შესაძლებლობა ხელიდან გავუშვით. სწორედ ამ ასეთი ეთნონაციონალისტური სენტიმენტების გამო, რომელიც ძალიან ძლიერი იყო 90-იან წლების დამდეგს. მე მახსოვს როგორი გაკვირვებული იყო ჩვენი ეკლესიის წინამძღოლი გურამ ქუმელაშვილი, როდესაც ერთშენიერ დღეს ტელევიზიიდან მოისმინა, როდესაც პატრიარქი იმყოფებოდა სადღაც სამხრეთ საქართველოში და როდესაც ეს ცნობილი კალკა გაიმეორა, რომ სარგებლობენ რა ეკონომიკა
იკითხეს ჟურნალისტმა კითხვა, ვინ არიან ესე და ჩამოთვალეს უთხრა ესენი მათ შორის ჩვენ ეკლესია. და ჩვენ ეკლესიის წინამძღოლი დარწმუნებული იყო, ყველას ასე გვეგონა, რომ იმ დიალოგის შემდეგ, რომელიც ჩვენ გქონდა ბოლღაშვილის დროს, ჩვენ და მართლმადიდებელი ეკლესია ვიყავით მეგობარი ეკლესიები. და როდესაც გამოგვაჩენეს როგორც უცხო სექტა, რომელიც ეხლა შემოდიან საქართველოში და სარგებლობენ ეკონომიკურ სიძულვაში. ეს ხო თავს არ დამცემი და ამ კაცის გულუყოლობაზე მეტყველებს, რომ მაშინვე გაიქცა ილიამ მევრესთან შესახვედრად. რომ თქვა, რომ ეს ალბათ წამოწდა. ამას თვითონ როგორ იტყოდა. მაგრამ მალე ჩვენ ნახეთ, რომ ეს წამოწდენა არ იყო. ეს ხო მიდგომა, პოლიტიკა, რომელსაც გეგმაზომიერად გეგმავდა ეთნონაციონალისტური სულისკვეთება საქართველოში. არა კონკრეტული პირები, მაგრამ ეს იყო საერთო სულისკვეთება.